ხუთშაბათს 22 საათზე. საპატიო მე არ მომცეს, ვერ გავსინჯე ცხელი მწვადი და თავს ასე ვიმშვიდებდი, წადით ერთჯერად. გრძელი თმა აქვს უკვე, ანუ ძალიან მოეზარდა რა და გრძელი ეს გადანელი. გამარჯობა, მე ვუთხარი, დეიპუტე მაქედან და დეიკარი მაგანა. ორი ხანდაზმული კაცი იყვნენ ფუჯის ზედა ზღვართან. ღმერთი ჯერ არ გეძახის და შენ რატომ მიდიხარ? სინოპტიკოსების ცნობით, ველოდებით ამით საშურს. ცაც უღიმის, მზეც პირს იბანს. რომ გაცდები ქალაქ ხაშურს. მეცხრე ბლოკი იწვის და იკინება ყველა. ბოლოს მაინც დავიკიდებთ აბდელი დელა. თან ცოტა წვიმს და ცოტა თოვს და ცოტა ვსვამთ, ერთად ვართ, არაფერი არ გვახსოვს. დენი თუ მოვა წამით, ეს არის ნამდვილი პერედას. ბაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.